შესდე, ხატვარო. დათო. გილოცავ დამდეგ გაბედნიერებას. რა? რაო რა თქვა? ბედნიერი ვარ რომ მიდიხარო და ვინ თქვა? ირაკლიმ. დათო. ძალიან გთხოვ რა. დღეს დროზე მოდი. გეგმა უნდა დავსახოთ. მე ჩემი გეგმა უკვე მაქვს, ირაკლი. სხვა რამე მოვიფიქროთ დათო რა. თორე შენი გეგმის განხორციელებას ხო იცი, ერთი ორი წელი უნდა როგორც მინიმუმ. ვინ ლაპარაკობს? ირაკლი. და რას ლაპარაკობს? მგონი აგდებს სახლიდან. ერთი ორი წელი მე ვერ მოვიცდიო. რა სასაცილოდ დგანან. აუ მაჩვენე რა. იცო მეცის. აუ ჩვეულებრივად დგანან უკვე. ვაიმე რა სასაცილოდ ლაპარაკობენ. მომასმენინე. აუ შენ ჭამე რა. შენ ჭამე. წავედი მე. კარგი. წადი. დათო. ის ვაზა შეგიძლია აღარ დააბრუნო. ესე იგი შენი საათიც. ჰა? ხო კარგი ხო, ჩემი საათიც. რაო? რაო? წადი და აღარ დაბრუნდეო. დათოს აგდებენ სახლიდან. ვაიმე საწყალი ბიჭი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.